თავად ეთერშია ექსკლუზიური გადაცემა ზესტაფონ ტივის და ძალიან სასწრაფოდ ახლა გიორგი გამცემლიძე იტყვის თავის ფუ მოდი მოდი რა გაჩერე. მოკლედ მოგესალმებით, წამყვანი დაიმე არა უშავს. ძალიან ისეთი ინფორმაცია გავრცელდა, რომ შოკშია მთელი ქართული საფეხბურთო სამყარო არის შოკში. ლევან ჩიგოგიძეს ეყოლა ორი ძმა, ორი ტყუპი ძმა, რიჟები და ეჭვი არის რომ თორნიკე, მაგრამ თორნიკე დარწმუნებული ვარ ისეთ პატიოსან ჯერ მაგის დაგაცნობა არ მიეკარებოდა, მაგრამ მერე მეორე არის ის რომ საერთოდ ეს რიჟა ბავშვები ლაპარაკობდნენ ზესტაფონური აქცენტით, ლაპარაკი ისწავლეს და თავის უფროს ძმას დედის და მუტელს აგინებენ ამხობენ თავზე, დედამისი გადარეულია. რა ვქნათ, არ ვიცი, თორნიკეს არანაირად ვითხოვთ, არ ვიცი, მაგრამ თორნიკეს იმდენი აგინა, სულ არ მისულა დავასრულა საწყალი კალი, ალიმენტსაც არ უხდის ბიჭი. რა ვქნათ, გაგრძელეთ. ეს იყო ჩემი ის ექსკლუზივი. შეიძლება ხოთ. შოკის მომგვლელი საოცარი ინფორმაცია გავრცელდა. არ ვიცი რა პირდაპირ ო თორნიკე შემაინე მაგას გიმანლა. შე შე აი ვისო მოუშვა ეს ეთერში გათხრიეთ. მაზად ასეთი იყო ექსკლუზივი და დავამთავრებთ დღეისთვის.